მოგესალმებით მეგობრებო, როგორც მოგეხსენებათ წინა ვიდეოში ჩვენ მამბას 24-დან ერთად ჩავატარეთ გათამაშება, რომლის გამარჯვებულსაც დღეს გამოვავლენთ. ეს არის ლაშა ფაილაძე, რომელიც რენდომ გენერატორის დახმარებით გამოვლინდა. ჩვენ რა თქმა უნდა ვილოცავთ მას ამ გამარჯვებას. და ახლა უკვე დროა ვისაუბროთ ვიქტორ ოლადიპოზე. Some great help here. You see an athlete watching it. 7-0 run. The first star game dunk contest. Going off the right side. Now watch just pound it. And get it off the glass. It looks sick. სპორტი და ტრამვა. ორი ერთმანეთით დაუძინებელი მტერი, თუმცა განუყოფლები. ძალიან ბევრი მოთამაშის გახსენება შეგვიძლია, ვისი კარიერაც ტრამვამ დაანგრია. და ამაზე რამოდენიმე ვიდეოც კი ჩავწერეთ უკვე. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ვიქტორ ოლადიპო მათ რიცხვს არ შეემატა. ვიქტორ ოლადიპო ნიჭიერი მონდომებული ყალბურთელი, რომელიც დრაფტზე ორლანდო 2013 წელს აირჩია. The Orlando Magic select Victor Oladipo of Indiana University. ყალბურთელი, რომელიც ლიგაში მოვიდა 21 წლის ასაკში. და უკვე ჩამოყალიბებული სტილი ჰქონდა თამაშის. თუმცა ამაში ძალიან ბევრი ხარვეზი იყო. ბევრი ექსპერტს ეჭვიებარებოდა, შეძლებდა თუ არა ის ამ ხარვეზების გამოსწორებას. და რა გავლენაც იქონიებდა ეს ყველაფერი მის თამაშში. ოლადიპოს არ ჰქონია ტოპ პიკისთვის დამახასიათებელი სტარტი. ის შემოდიოდა ბენჩიდან და ცდილობდა დაიმტკიცებინა, რომ უფრო მეტ დროს იმსახურებდა. რამდენიმე თვეში მან უკვე საშუალოდ 30 წუთის მიღება დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ მთელი სეზონი ცხრილის ფსკერზე იყო, ვიქტორმა რამდენიმე დასამახსოვრებელი გამარჯვება მაინც აჩუქა გუნდს. მაგალითად ნიქსთან შეხვედრა, როდესაც რუკი 30 ქულა, 14 მოხსნა და 9 გადაცემა გააკეთა. და არანორმალურად კარგი მეოთხე და ოვერტაიმი შემოგთავაზა. იქამდე იყო ფილადელფიასთან დაპირისპირება, სადაც პირველი სამმაგი დუბლი შეასრულა და საბოლოოდ სეზონის სიმბოლურ გუნდში მოხვდა. ასევე კი ეს რეიტინგში მხოლოდ კარტერ ვილიამს ჩამორჩა და 14 ქულით 4 მოხსნით და 4 გადაცემით პირველი სეზონი ჩაამთავრა. მეორე სეზონი კიდევ უფრო უკეთესი გამოვიდა. ის საშუალოდ აკეთებს 18 ქულას და ძირითადში ადგილიც დაიმკვიდრა. ინდივიდუალურად ოლადიპო უფრო და უფრო უკეთეს კალათბურთს თავაზობდა შეტევაში. დაცვაზე კი საუბარი ზედმეტია. ლიგაში ის უკვე ძალიან ძლიერი მცველი მოვიდა და მეორე სეზონიდან მოყოლებული ელიტურ დამცველთა რიგებში გაერია. მომდენო სეზონის სტარტზე ოლადიპო ძალიან კარგი იყო, თუმცა ეს ორლანდოს შედეგებზე არ ასახულა. მან განსაკუთრებით კარგი თამაში ჩაატარა რასელ ვესტბრუკისა და კევინ დურანტის დუეტთან, რომლებთანაც უბრალოდ შოუდადგა და ძალიან ცოტა დააყოლა გამარჯვებამდე. ვიქტორმა ამ სეზონში ბევრი კარგი თამაში ჩაატარა და განსაკუთრებით იმ წლევანდელ ჩემპიონ კლივლენდთან, რომელსაც კარიერის საუკეთესო მაჩვენებელი 45 ქულა ჩაუგდო. 2013 წელს ოკლაჰომამ ტრანსფერი განახორციელა, თუმცა მომავალში ვერ გამოიყენეს, რა თქმა უნდა. თანდერმა სერჯი ბაკა გაცვალა ოლადიპოში და მომავალი წლის მე-7 პიკში, რომლითაც შემდგომ საბონისი აირჩიეს. The team just traded one of its superstars. Say bye-bye to Victor Oladipo. He is heading west. თითქოს ყველაფერი იდეალურად იყო ოკლაჰომასთვის, რომელსაც შუთერის პრობლემა ჰქონდა და მათ მიიღეს ის, რასაც ბონუსად ბრწყინვალე დაცვაც მოჰყვა. და ის სწორედ ამ დროს მოხდა ის, რაც დღესაც კი განხილვის საგანია. კევინ დურანტმა გადაწყვიტა მეომრებთან გაერთიანება და კიდევ ერთ ბრძოლაზე უარი განაცხადა. შედეგად გუნდში დარჩა გაბრაზებული რასელ ვესტბრუკი, რომელმაც იმ სეზონში ქვაზე არ დატოვა. საშუალოდ ტრიპლ დაბლი გააკეთა და ოსკარ რობერტსონის რეკორდიც მოხსნა. ჩვენ ალბათ ყველას გვეგონა, რომ რასელი და ოლადიპო ძალიან კარგი დუეტი შექმნიდნენ შეტევაში, თუმცა ეს ასე არ მოხდა. მან უბრალოდ ვერ წარმოაჩინა საკუთარი თავი. და მის კარიერაში ერთ-ერთი ყველაზე უარესი სეზონი ჩაატარა, რაც ასევე გამოიხატა პლეი-ოფშიც, სადაც უბრალოდ მინუსი იყო გუნდისთვის. თუმცა ოკლაჰომაში მისი ბოლო მატჩებიც არ იყო ცუდი, სადაც რასელ ვესტბრუკმა ვერ ითამაშა, მან მინესოტა ტიმბერვოლვსს გეიმ ვინერიც კი ჩაუგდო. ამ ყველაფერმა დაანახა ოლადიპოს, რომ მას ჭირდება გუნდი, რომელშიც ის ლიდერი იქნება. Victor Oladipo's number, he's going to pull up from mid-range to take the lead. ასეთი გუნდი აღმოჩნდა ინდიანა პეისერსი, რომლის შტატშიც ვიქტორ ოლადიპომ დაიწყო კალათბურთის თამაში. The Pacers could not have done better in this trade. They won it. ინდიანაში გადასვლის შემდეგ მის ნორმა გაგიჭირდებოდათ, როგორც პარკეტზე, ასევე მის გარეთაც. ოლადიპოს ამ გაცვლის შემდეგ შეექმნა მენტალური პრობლემები, რომლის დაძლევის გზაც მხოლოდ ვარჯიშში იპოვა. მან გააუმჯობესა სასროლო სელექცია, დრიბლინგი, პასი, დაცვაც კი და უბრალოდ შეუჩერებელი გახდა. ინდიანაში დებიუტი საოცარი იყო.
პირველივე მომენტში, როდესაც მან დიანჯელოს ბურთი ჩაუგდო, იგრძნობოდა, რომ ის სუსმო კალათბურთელია. ზუსტად იგივე მოხდა სან ანტონიოსთან თამაშიც, სადაც ასწავლი მეოთხე და გეიმ ვინერი გვაჩუქა. ამის შემდეგ იყო ალბათ მისი კარიერის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი მომენტი, როდესაც კლივლენდ კავალიერს და კევინ ლაუს გადამწყვეტი სოლო ჩაუგდო და თამაში მოუგო. კავალიერსი და ინდიანა ერთმანეთის გვერდ მიდიოდნენ საპლეი-ოფ რანში და ძალიან დიდი შანსი იყო ერთმანეთს შეხვედროდნენ. რეგულარულ სეზონში ინდიანამ 4-დან 3 მატჩი მოუგო კაუსს. თუმცა ლებრონმა სეზონში უფრო მეტი თამაში მოიგო და მოედნის უპირატესობაც გაინახა. ამავე სეზონში იყო ვიქტორ ოლადიპოს პირველი ოსტარი, სადაც ჩატენობის კონკურსშიც მიიღო მონაწილეობა. სწორედ აქ შეერქვა მას მისი ზედმეტ სახელი, შავი პანტერა. მოკლედ რომ ვთქვათ, ინდიანა ისევ პლეი-ოფშია, სადაც კლივლენდს დაუპირისპირდა. თუმცა პოლ ჯორჯის ნაცვლად, რომელიც წინატელს გაისვიპა, მათ ოლადიპო ლიდერობს. ლებრონს სხვა მიზნები აქვს. ის პირდაპირ ფინალს ხედავს და გოლდენზე ფიქრობს. თავის მხრივ ოლადიპოსაც ბევრი აქვს დასამტკიცებელი. წინა პლეი-ოფში ძალიან ცუდი პერფორმანსის შემდეგ გაჩნდა კითხვები. შეეძლო თუ არა საერთოდ მნიშვნელოვან თამაშებში თავის გამოჩენა. რეგულარულში მას უკვე ჰქონდა კარგი თამაშები, კარგი მეოთხედები და უმეტეს შემთხვევაში გამარჯვებამდეც მიდიოდა, მაგრამ იყო კი ეს საკმარისი. ამას პასუხი კლივლენდთან სერიის პირველივე თამაში გასცა. 32 ქულა, აქედან 10 ბოლო მეოთხეში. საბოლოო ჯამში კი 15+1 ქულით მოგებული შეხვედრა. ოლადიპომ კარიერის ერთ-ერთი საუკეთესო შეხვედრა ჩაატარა, განსაკუთრებით პერიმეტრიდან და 6 ზუსტი ნასროლი სამქულიანი მოათავსა კალათში. ამ თამაშის შემდეგ ლებრონმა ოლადიპოზე კომენტარი გააკეთა და თქვა, რომ როდესაც ის ასე თამაშობს, მის გაჩერება უბრალოდ შეუძლებელია. ანგარიშია 2-2, სერიის გადამწყვეტი ნაწილი მოდის. მეხუთე თამაში, სადაც ოლადიპო უბრალოდ არ ჩანდა, საშინელება იყო, ვერ თამაშობდა. თუმცა მეოთხედის ბოლო წუთებზე კლივლენდ კავალიერსი კარგავს ბურთს. სწორედ კი არ კარგავს. საჯების შეცდომის გამო ბურთი ინდიანას რჩება, რომელიც კაუსის უნდა ყოფილიყო იდეაში. ამის შემდეგ კი მოხდა ის, რაზეც დღემდე მიდის საუბარი. გარდა იმისა, რომ ჯეიმსი მაისურზე ეკაჩებოდა ახტომის დროს, ოლადიპომ ლეიაპისას ჯერ ფარს გაარტყა ბურთი და მხოლოდ ამის შემდეგ დაბლოკა ლებრონ ჯეიმსმა. მოგვიანებით ლიგამაც და ლებრონმაც აღიარეს, რომ ეს იყო გოლთენდინგი. თუმცა ეს ყველაფერი ინდიანას ვერ დაეხმარა, რადგან ლებრონმა ბაზერ ბითერი ჩაუგდო და თამაში მოიგო. ანგარიშია 3-2. Cleveland triggers in. James, 2 seconds, 1 second for the win. LeBron James delivers. მოვიდა მეექვსე თამაში ჯერც, სადაც ოლადიპო ისეთი мотивაციით გამოვიდა, როგორც არასდროს. მისმა ნალიდერებმა ინდიანამ შანსი არ დაუტოვა კლივლენდს და მთელი თამაშის განმავლობაში სოლიდური უპირატესობით იყვნენ წინ. ოლადიპომ სერიაში ანგარიშის გათანაბრებასთან ერთად 3 დუბლიც გააკეთა. მოვიდა მეშვიდე თამაშის დროს, სადაც ოლადიპო არ თამაშობდა ცუდად, მაგრამ მათ კარგად გამოიყურებოდა. ლებრონი, რომელიც მისი კარიერის განმავლობაში არასდროს არ გამოვარდნილა პლეი-ოფის პირველი რაუნდიდან, არაპირებდა მეშვიდე თამაშის წაგებას. თუმცა მთავარი გაქცევა კლივლენდმა მისი მოედანზე არ ყოფნის დროს განახორციელა. Final seconds, Oladipo's shot is good with 0.8 of a second remaining. Cavs inbound. And it's on to the second round. The Cavaliers take game 7. ამის შემდეგ ოლადიპო ვარსკვლავებში გაერია, თუმცა იყო ერთი პრობლემა – ტრავმები. ლიგაში მოსვლის დღიდან ოლადიპომ 7 სეზონი ითამაშა, თუმცა ტრავმის გარეშე არც ერთი. უმეტესობა მისი მუხლისგან იყო გამოწვეული, რომელიც შემდგომ ქრონიკულ ტრავმად განუვითარდა. 2018-2019 წლის სეზონში ეს ყველაფერი ძალიან ცუდად დახვდა წინ. ოლადიპოსთვის ეს სეზონი განსხვავებული იყო. ის ნამდვილად ძლიერი იყო და ძალიან კარგადაც თამაშობდა, რაზეც ჩიკაგოსთან და ბოსტონთან ჩაგდებული გეიმინერებიც მეტყველებს. 8 seconds, 7 seconds. Oladipo to win it. Another one! თუმცა ის აგრესია და სისწრაფე აკლდა, რომელიც ამ უხლის ტრავმისგან იყო გამოწვეული. თუმცა რაღაც მიზეზების გამო გადაწყვიტა, რომ თამაში გააგრძელებინა. რამაც საბოლოო ჯამში ძალიან ცუდი შედეგი მოიტანა. მიიღო ტრავმა, რომლის გამოც თითქმის 1 წელი გამოტოვა. You can see it just gives right there and he goes down. You can see he's trying to protect himself. 2020 წლის 30 იანვარს ჩიკაგოსთან თამაში დაბრუნდა. ამ ყველაფრის მიუხედავად ოლადიპო მაინც მშვენივრად დაბრუნდა და ჩიკაგოს გამათანაბრებელი სამიანი ჩაუგდო და თამაში ოვერტაიმში გადაიყვანა. ის თამაშიდან თამაშამდე უმატებდა და ბოსტონთან შეხვედრაში ძალიან კარგად იასპარეზა. დაშეგვეცილ თამამად გვეთქვა, რომ ის პარკეტს დაუბრუნდა. თუმცა ამის შემდეგ მოხდა რუდი გობერის ინციდენტი და პანდემიის გამო ლიგა შეწყდა. ჩვენ კი გადაგვრჩენია ვიმედოვნოთ, რომ ოლადიპო იმ კალათბურთელთა სიას არ მიემატება, რომლებსაც ტრავმამ თავიანთი მაქსიმუმის ჩვენების საშუალება არ მისცა.
ვიდეოს ბოლოს კი ტრადიციულად მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და მოიწონოთ ჩვენი მეგობარი გვერდები Facebook-ზე. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.